გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ჩამოვედით ისევ საგურამოში, თუმცა ამჯერად გვექნება ყველაზე მოთხოვნადი და ყველაზე ძვირადღირებული საცხოვრებელი ადგილი, ილიას უბანი, სადაც 1400 კვადრატზეა გაშენებული ეს სახლი, რომელიც არქიტექტურული ინდივიდუალიზმით გამოირჩევა, თუმცა ვიტყვი რომ უფრო მინიმალიზმის მიმართულებაა. თვითონ ტერასების და აუზის ჩათვლით არის 650 კვადრატი, შიდა საცხოვრებელი ფართია 450, ორი სართულია მიწის ზემოთ, მიწის ქვემოთ არის კიდევ 100 კვადრატი. იდეაში ჩვენ გვაინტერესებდა ეს ადგილი რატომ არის ესეთი ღირებული და გადავწყვიტეთ რომ ჩამოსულიყავით. ამ სახლის ღირებულება არის $600,000, ვისაც სურვილი გექნებათ შეგიძლიათ მოგწეროთ. აქვე შეგახსენებ და გეტყვით რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაუკენის, სამრემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, დანარჩენი ერთად წავიდოთ ნახოთ. წეგან გადაცემის დაწყებისას ვახსენეთ რომ ჩვენი ინტერესი იყო ამ ადგილას მოსვლა, გაგვერკვია თუ რატო ღირს ეს ადგილი დაახლოებით $200 უკვე კვადრატულის ფასი, შეიძლება უფრო მეტიც. რო შევადაროთ ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ადგილს, კაკლების დასახლებას, იქაც ეგეთი ამბავია. იდეა შეიძლება $300-400 ღირდეს, მაგრამ ვიღაცები ყიდნენ 600-ას. იქიდან გამომდინარე, რომ ფიზიკურად არის ძალიან სიმცირე. ანუ მოთხოვნა ძალიან დიდია, როგორც კაკლებზე, ასევე ილიას უბანზე, მაგრამ მიწოდება, ეგრეთ წოდებული კარგი მიწის ნაკვეთები არის ძალიან ცოტა. პლუს ამას აქ ძალიან მაგარი ხედი. ანუ ფერდზეა აშენებული თითქმის ეს მთლიანი მხარე, როგორც კი გადმოუხევთ ილიას უბანში და აქვს თითქმის ყველა სახლს ძალიან კარგი და ლამაზი ხედი ქვედა მხარეს, არაგვის ხეობაზე. რაც შეეხება კონკრეტულად აი ამ სახლს, ვიტყვი რომ ერთ-ერთი გამორჩეული ვიზუალის მქონე სახლი არა, იმიტომ რომ თქვა სახლი არის ძალიან განსხვავებული ან ასე შემდეგ. უბრალოდ არის ძალიან მინიმალიზმი, ეზო, როდესაც ადამიანი აკეთებ ეზოს, ჩემი აზრით, აუცილებელია კონდეს გამწვანებული გარემო, კონდეს უამრავი ადგილი, სადაც შეძლებს შენ შვილებთან ერთად გასეირნებას, გარბენას. ესეც სხვა შორის იშვიათად გვინახავს მე და ვაკოს ესეთი დაბალი ღობე, გამჭვირვალე, თუმცა იდეა ის არის, რომ ტუიები რომელიც მთლიანად აი ამ ღობის ირგვლივ არის ჩარგული, ძალიან სწრაფად იზრდება და დაახლოებით 13 მეტრამდე ადის 5 წლის განმავლობაში და შექმნის უკვე ბუნებრივ ღობეს და ვფიქრობ, რომ ბეტონის ღობისგან განსხვავებით საკმაოდ ლამაზიც არის, ესთეტიურიც არის და რაღაცნაირად შეკრავს აი ამ სიმწვანეს, წარმომიდგენია როგორი იქნება. აქეთ არის უკვე ფიჭვები, ნაძვები, ჯუჯა ნაძვები, გამწვანება, აქ პატარა კუნძულები ვით არის გაკეთებული, რომელსაც დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი ვიზუალი აქვს, როდესაც დაბნელდება, განათებებია მთელს პერიმეტრზე. რაც შეეხება თვითონ აი ამ სახლს, ვიტყვი რომ გამორჩეულია. იმის მიუხედავად რომ თეთრია და არაფერი განსაკუთრებული შეიძლება ითქვას რომ არ აქვს, ერთი შეხედვით გამომლელმა რო თქვას, იმიტომ რომ თვითონ ეზო უფრო იქცევს ყურადღებას ვიდრე სახლი, მაგრამ რო დააკვირდები, ხვდები რომ არქიტექტორმა საკმაოდ კარგად იმუშავა, კარგად დააგეგმარა, თუნდაც აი ეს ბილიკი, რომელი ბილიკიც თითქოს რაღაცა წითელი ხალიჩასავით კანის კინოფესტივალზე უნდა გაიარო, აი აქ წითელი ხალიჩა რო დააგო, ნებისმიერ მომსვლელს, სტუმარს თავს აგზნობინებს სასურველს სტუმრად გამორჩეულ ადამიანად პიროვნებად, რომელიც ესე შემოვა და შედის პირდაპირ პირველ სართულზე. თვითონ ამ სახლს მოსასვლელი აქვს გვერდიდან, ელექტრონული ჭიშკრით იღება კარი, შემოდიხარ, უკვე შეგიძლია 3 მანქანა გააჩერო. წეგან ჩვენ სადაც გავჩერდით, იქაც 4 მანქანისთვის არის გათვლილი ადგილი და ესე ზუსტად იმას მოწმობს, რომ ესეთ ადგილას, როდესაც ადამიანი ცხოვრობს, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, ძალიან ბევრი მომსვლელი ყავს. ეს მოზაიკა, რომელიც აქ არის დასხმული და მთლიანად არის გამოყოფილი ამ სახლის ვიზუალი, ეს ფილები ძალიან მომწონს, ლამაზია. გარდა იმისა, რომ თვალს არ გტაცებს ძალიან, ხო? სადაც მინიმალიზმურად არის შესრულებული, თავის ფუნქციას ასრულებს. წეგან ჩვენ როგორც გითხარით, აქ არის შემოსასვლელი ჭიშკარი, საიდანაც შემოდიხარ და უკვე აქაც 60 მანქანაზეა გათვლილი, გააჩნია როგორ მოინდომებ. რაც შეეხება თვითონ არქიტექტურულ სტილს, მთლიანად თეთრია, როგორც გითხარით, აი ეს ფილა ეგრეთ წოდებული მოსდევს, გამორჩეულად არის გადასული, თითქოს ფუნქცია არ აქვს, მაგრამ საერთო ჯამში ერთ ნახატს ქმნის, იქით ვერანდა გვაქვს, რომელიცაც მეორე სართულიდან ვნახავთ უკვე. ეს ის ადგილია, სადაც შეგიძლიათ უკვე მანქანები გააჩეროთ.
აქედან უკვე წრეს არ ტყავ, მთლიანად სახლს, ესეც რა თქმა უნდა არქიტექტორის კარგი ხედვიდან გამომდინარეა, ყოველთვის ცდილობენ არქიტექტორები რაღაც მანძილი დაუთმონ, თქვათ, ღობემდე სახლს და ღობეს შორის უნდა იყოს აუცილებელია ყოველ შემთხვევაში თანამედროვე სტანდარტებით. აი აქედან ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში გაქვს ფანტასტიკური ხედი და სხვა შორის მესაკუთრეებმა აღნიშნეს, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ხედია, როდესაც მზე ჩადის. ეს ხედი ჩვენ წინა გადაცემაშიც გაჩვენეთ, თუმცა უფრო უკეთესია ხოლმე კარგამინში, უფრო წითელი ფერი დაკრავს და თითქოს აი ეს ქვედა მხარე ბურუში იკარგება და მარტო სივრცე ჩანს. ესეთი ხედი ხო იშვიათად და ალბათ მაგიტომაც არის განპირობებული, რომ ყველა ვისაც აქვს შესაძლებლობა, აქვს სურვილი და რა თქმა უნდა ენერგია იმის, რომ აქ სახლი ააშენოს, ან შეიძინოს, მოდის აქ, უთმობს ამ ადგილს ყურადღებას. წარმოიდგინეთ ახლა აი ამ აუზში, რომელიც თბება, შეგიძლიათ ჩახვიდეთ მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად აქ შეზლონგი გაშალოთ დღის ნებისმიერ მონაკვეთში. ნუ ძირითადად ყველაზე კარგი მზე ალბათ ესე გადმოდის, ალბათ რა პრინციპში ესე გადმოდის, იქით ჩადის, აი აქ მიიღოთ სიამოვნება და გაჰყურებდეთ უკვე ქვედა მხარეს. ნუ რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა, რომ ეს ტუიები უფრო მაღალი ყოფილიყო და რაღაცნაირად ერთი სივრცე შეექმნა, მაგრამ წარმომიდგენია საღამოს მონაკვეთი, რომელ მონაკვეთშიც ყველაფერი განათდება და ეს განათების ბოძებიც რაღაცნაირად რის განცდას მიტოვებს, იცი, თითქოს სადღაც საერთო გამოყენების სივრცეში ვარ, სადღაც სკვერში ვარ, რომლის გამწვანებაზეც სახელმწიფო მიზრუნა. ეგეთივია და ჩემ უდიდეს პატივისცემას და პლუსს იმსახურებს ადამიანების კატეგორია, რომლებიც არაბეტონებენ სახლებს მთლიანად, თავის ეზოიანად და უთმობენ აი ამ ულამაზეს გაზონს. რა თქმა უნდა, ადგილს. რაც შეეხება აი ამ ფილებს, ესეთი ფილების შეძენა შეგიძლიათ როგორც გითხარით ჩვენ სპონსორთან ჯაუკენთან. ამის პლუსი ის არის, რომ ფეხი არ ცურავს და როდესაც ამოდიხართ აუზიდან უკვე მარტივად, ყველანაირი დაბრკოლების გარეშე შეგიძლიათ თქვა წამოწვეთ შეზლონგზე და მიიღოთ რუჯი. აქეთ მხარეს, რაც შეეხება აქედან არის უკვე სამზარეულოდან უпроსტად სამზარეულოში შევდივართ და გამოვდივართ. სასადილო სივრცეც გვაქვს, ეს არის 6 ადამიანზე გათვლილი მაგიდა, თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო დიდი მაგიდაც ძალიან მოუხდებოდა აქაურობას. აი აქეთ მხარესაც პლუსი ის არის, რომ გამწვანება აქეთ მხარესაც არის დატოვებული და რაღაცნაირად არ ხარ ჩაკეტილი, არ ხარ მიდგმული აი ამ კედლამდე და ესეთი ლამაზი სიმწვანე, რა თქმა უნდა, სითეთრეს ხო ძალიან უხდება. ამ სახლის განსაკუთრებულობა ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ სიმწვანე და სითეთრე ძალიან კონტრასტულად შემოდის ერთმანეთთან. ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრით, თქვენ როგორ ხედავთ ამას, როგორ დაინახავთ, როგორ გადმოვცემთ ჩვენ ამ ყველაფერს. თვითონ სახლზე წეღავთ თქვით, რომ 450 კვადრატამდეა, 5-6 წუთს დაუთმობთ, რადგან მთლიანად არ არის შევსებული. ქვედა სართულზე მაგალითად არაფერი არ არის, ვისაც რა სურვილი ექნება სამომავლოდ იმას გააკეთებს. ზედა სართულზე არის 4 საძინებელი, თავისუფალი წერტილებით. იქაც არაფერი არ არის შესული და ნუ ამას დაგათვალიერებინებთ. ერთი რაც მინდა თქვა, რომ ალუმინის სკარფანჯარა აუცილებლად კიდევ ერთხელ ავხსნი, რომ აუცილებელია, როდესაც ესეთ კლიმატში ხარ და საქართველოს ძალიან ცვალებადი კლიმატის ქვეყანაა, ზაფხული ცხელი გვაქვს, ზამთარი ცივი გვაქვს. აი ამას ყველაფერს უძლებს, დეფორმაციას არ განიცდის, იქით სლაიდის სისტემაა. აქეთ უკვე ჩვეულებრივ შევდივართ. პრინციპში ახლა ვფიქრობ, უკვე გადავიდეთ და ვნახოთ შიგნით უკვე რა ხდება. სანამ უშუალოდ ინტერიერის აღწერაზე გადავიდოდე და კონფიგურაციას გეტყვით, ერთი წამით გეტყვით იმასაც, რომ სუფთა ინვესტიციის თვალსაზრისით უნდა განიხილოთ ეს ადგილი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ რაღაცეები შესავსებია სახლში, რაღაც წვრილმანები არის გასაკეთებელი, მაგალითად სანამ გვეტყვით კომენტარებში, რომ სად არის კარა და სად შეიძლება ფეხსაცმელები შევინახო, რო შემოვა, სად შეიძლება გავიხადო კურტკა და ჩამოვკიდო, გეტყვით, რომ რაღაცეები არის დასასრულებელი, ასე რომ მაგ კუთხით მაინც და მაინც ძალიან კრიტიკულები ნუ იქნებით. კონფიგურაციას რაც შეეხება, აქვე ვიტყვი, რომ პირველ სართულზე გვაქვს ერთი სველი წერტილი, საძინებელი, ესეთი დიდი მისაღების სივრცე და თითქმის ესეთივე ზომის სამზარეულო. მისაღებს რაც შეეხება, ყველაფერი ჩემი აზრით არის ძალიან სადად, ძალიან მოწესრიგებული, არაფერი გადატვირთული არ არის. შეკრული დივანია, რომელიც არის უკვე ეშლიში შეძენილი და შეგიძლიათ მიაკითხოთ და ვინმეს თუ მოგიწონებათ ესეთი ძალიან რბილი დივანი შეგიძლიათ იყიდოთ. წყდებით ეგრევე, როგორც კი დივანში ვიჯდები.
ფეხები მეკვეთება და მინდება რომ აი ესე ვიჯდე და რაღაცები განვიხილო. თუმცა საკმაოდ ჩასული ხარ. იცი რა რბილია? აი წარმოიდგინე რა ვიზუალიც აქვს. რეალურად იმაზე ბევრად რბილია. თუმცა მე მგონია რომ აი ამ მისაღებ ოთახში და სამზარეულოში ყველაზე განსაკუთრებული იმის მიუხედავად რომ მართლა ყველაფერი ისეთი არის სადა, ძალიან განსაკუთრებული არის ჭაღები. 1 და 2. ერთნაირი ვიზუალისა, ასე რომ აი ერთზე ვიტყვი, ეს არის ხელით შექმნილი, ეგრეთ წოდებული handmade ლევან ბუჯიაშვილის შემოქმედება. ვინც არ იცის, ლევანი არის თვითნასწავლი მოქანდაკე, რომლის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პატარა ქანდაკებები ამშვენებს რუსთაველის გამზირს და ვინც ამ ქუჩაზე ოდესღაც დამყოფი ხართ, დიდი ალბათობით ყველა ადამიანი შემჩნეული გექნებათ ეს ულამაზეს პატარა ქანდაკებები. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ჭაღებს, ესეც წეგან თქვით რომ მისი შემოქმედება უნიკალურია, გამორჩეულია და ჩემი აზრით ძალიან უხდება ამ ყველაფერს, რადგან ეს სიმწვანე ზუსტად იმეორებს იმ სიმწვანეს, რომელსაც აი აქედან ხედავ ამ ვიტრაჟული ფანჯრებიდან. რაც შეეხება სამზარეულო არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამზარეულო, რაც ჩვენ გადაგვიღია ჩვენ გადაცემებში. ესეც ძალიან ვიტრაჟული, აქედანაც ძალიან ლამაზი ხედი იშლება წინა მხარეს და ეს ეზო, რა თქმა უნდა, იმის განმაპირობებელია, რომ წლის ნებისმიერ მონაკვეთში შენ გექნება ძალიან ლამაზი ხედი. ჩაშენებული კუპერსბერგის ტექნიკა, LTB-ის მექანიზმებია ყველგან, ბლუმის მექანიზმები. ვიზუალურადაც ძალიან ლამაზია, იმიტომ რომ ხის ფაქტურა საერთოდ უხდება სითეთრეს, სიმწვანეს და ასე შემდეგ. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სივრცე მაინც ესეთ ადგილას დილის რუტინის შესასრულებლად არის ყავის სივრცე და რა თქმა უნდა ყავაზე თუ საუბრობთ, უნდა ვისაუბროთ ჩვენ მეგობარ კომპანიაზე მეამაზე და ასევე მეამა არის ქართული კომპანია და აქედან გამომდინარე თქვენი მეგობარიც იქნება. რაც შეეხება პრომოკოდებს, აქ და აქ იქნება ორი სხვადასხვა პრომოკოდი, რომლის ფასდაკლებაც მოიცავს ერთი კაფსულებს, მეორე კონკრეტულად აპარატს, კაპუჩინატორს, ძალიან ბევრ პროდუქტს, ასე რომ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გამოიყენოთ. რაც შეეხება თვითონ პრომოკოდის სარგებლობის წესებს, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ უვადოთ ისარგებლოთ ამ ყველაფრით. მაცივარი ჩაშენებული, როგორც წინაზე ვახსენეთ, მიხვდებოდით ალბათ, მაგრამ ეს თქვენთვის მომინდია იმარჩიელოთ, რომელ მხარეს არის ჩაშენებული, იმდენად კარგადაა შესრულებული, რაღაცნაირად ძალიან ლამაზად არის ჩამჯდარი. თვითონ ფანჯრებზე მინდა კიდევ ერთი ვთქვა, რომ უფრო ინგლისური ფანჯრების ვიზუალი უფრო აქვს და მე მაგალითად ძალიან მომწონს იმის გათვალისწინებით, რომ წინა მხარეს არის უფრო თანამედროვე ვიტრაჟული ტიპი, ადამიანი იქ როდესაც ამზადებს შენთვის საკვებს ან ოჯახის წევრებისთვის, რაღაცნაირად ეს ფანჯრები დადებით განწყობას გიქმნის. აქეთ მხარეს რომ გადმოვინაცვლოთ, აქ გვაქვს უკვე ერთი საძინებელი, ეგრეთ წოდებული master bedroom-ი, თლიანად ქვედა სართულზეც და ზედა სართულზეც არის ლამინატი დაგებული 33 კლასის 10-იანი სისქის, ამის ქვემოთაც ქეჩებია. რაც შეეხება ამ საძინებელს, საძინებლები არის თითქმის ყველა ერთნაირი. ეს არის უკვე ფუნქციური საძინებელი, აქ თავისი ლოგინები და კარადაა განთავსებული. აქეთ გვაქვს შველი წერტილი, ასევე ძალიან ნათელი და სახალისო ფერებით არის, რომელიც კიდევ ერთხელ იმას ვიტყვი და გავმეორდები, რომ არის დადებითი განწყობის შემქმნელი. აქ ჩვენ რო შემოვედით, ვინც ვერ შეამჩნიეთ, ქვედან მხარეს არის ჩასასვლელი უკვე ეგრეთ წოდებულ სარდაფში, ნახევრად სარდაფში, მაგრამ დავარქვა ტექნიკური სართული, -1 სართული, ეს თქვენი გემოვნებით შეგიძლიათ. ქვემოთ არის 100 კვადრატი, 3 ოთახია, შეიძლება ითქვას, სადაც ვფიქრობ, რომ ადამიანები ან მარანს გააკეთებენ, ან მარანს და კიდევ ვთქვათ, გასართობ სივრცეს, ასე შემდეგ. აქეთ მხარეს გვაქვს უკვე კიდევ ერთი შველი წერტილი, უკვე სტუმრებისთვის და პირველი სართულის მაცხოვრებლებისთვის, უпроსტად მომხმარებლებისთვის. ეხლა რომ გადავინაცვლოთ ზედა სართულზე, აი ამ ლამაზი კიბით შეიძლება ითქვას, თუმცა ისევ გამომეორდები, რომ რაღაცები დასასრულებელია, მაგალითად აქ მოაჯირია გასაკეთებელი. ნახატებია, რომ ეს სითეთრე რაღაცნაირად შეავსო, ესეც საერთო შველი წერტილია, შეიძლება ითქვას, აქაც იგივე ფერებია გამოყენებული, კაფელი მეტლახი სტანდარტულად. ზედა სართულზე გვაქვს უკვე 4 საძინებელი, 4 საძინებლიდან 2 არის ყველაზე დიდი. ჩემს ხელმარცხნივ არის ერთი, აქეთაც უკანაც და აქეთაც თითქმის ყველა ერთმანეთს გავს, უბრალოდ ზომებით არის ერთმანეთისგან განსხვავებული. ეხლა ჩვენ გადავინაცვლოთ და
ერთ საძინებელს გაჩვენებთ, ყველაზე დიდი ზომის საძინებელი, რომელიც არის ეს განკუთვნილია აქ, რა თქმა უნდა, თავისი ლოგინი, თავისი კარა და ტელევიზორის სივრცე, sweli წერტილი, აქაც იგივე ფერებია, უბრალოდ 1-2 იატაკის მეტლახია განსხვავებული ერთმანეთისგან და გადავინაცვლოთ ყველაზე გემრიელ ნაწილში მეორე სართულის, ეს არის უდიდესი ვერანდა, რომელი ვერანდიდანაც უფრო მაგარი ხედი იშლება, თუმცა ხშირად არის ხოლმე რომ მესაკუთრეები ამბობენ იმას, რომ ვერანდას თითქმის ვერ იყენებენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადამიანს, როდესაც ამხელა ვერანდა გაქვს და მით უმეტეს საძინებლების ზონაში მეორე სართულზე რაღაცნაირად უნდა აითვისო. ესეც არის ჩვევა. ანუ ადამიანმა შეიძლება ჩვევა ჩამოიყალიბო, რომ პირველ სართულზე კი არ ჩახვიდე, მაგალითად დროის გასატარებლად, რაღაცა მიმართულების დროის გასატარებლად, არამედ აქ მოაწყო ისე, რომ შენ შვილებთან, ალბათ შვილებთან ერთად, იმიტომ რომ ორივე საძინებლიდან გამოდიხარ ამ დიდ ვერანდაზე, ეს ვერანდა ისე მოაწყო, რომ გაატარო ძალიან კარგი დილა ან ძალიან კარგი საღამო. დანარჩენი სულ ეს იყო, მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნა მაქვს კიდევ ერთხელ, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს და მოგმართეთ თქვენთვის საინტერესო სახლების, ბინების გადასაღებად.